შინაგან საქმეთა სამინისტრო არასრულწლოვანთა დანაშაულის პრევენციის მიზნით ახალი ინიციატივით გამოდის. ვიდრე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე, მოდი ერთად გადავხედოთ 2018 წლის სტატისტიკას. მას ასე 78% საკუთრების წინააღმდეგ მიმართული, 11% ჯანმრთელობის წინააღმდეგ მიმართული, 2% ნარკოტიკული, 2% სატრანსპორტო, ხოლო 6% სხვადასხვა მუხლით გათვალისწინებული დანაშაული. სწორედ ეს გახლავთ 2018 წელს არასრულწლოვანთა 14-დან 18 წლამდე მიერ ჩადენილი დანაშაული. ამ სტატისტიკას 2 დღის წინ წყალტუბოში მომხდარი ფაქტიც დაემატა 2001 წელს დაბადებული 2 არასრულწლოვანი ჯგუფურად ჩადენილი ყაჩაღობის ბრალდებით დააკავეს. შეგახსენებთ, ისინი 2 სასურსათო მაღაზიაში შეიჭრნენ და გამყიდველებს დანის მუქარით ფული მოსთხოვეს, თუმცა თანხის წაღება მათ ვერ მოახერხეს. სტატისტიკა დამაფიქრებელია და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია გავიგოთ რატო ხდება ამდენი დანაშაული. სწორედ ამ თემაზე ქალბატონ ლონდა თოლორაიასთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით ქალბატონი ლონდა, გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტის დირექტორი. დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. როგორ ფიქრობთ, რატომ გახდა და იმედა თუ არა ამ დანაშაულმა, ყოველ შემთხვევაში ახლა აქტუალური ამ თემაზე საუბრის და აი ამ კვლევების ჩატარება? პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ამ თემებს აშუქებთ. ჩვენ დეპარტამენტი, ანუ დეპარტამენტი, რომელსაც მე წარმოვადგენ, ახორციელებს არასრულწლოვანთა მიერ და მიმართ ჩადენილი დანაშაულების მონიტორინგს. ეს დეპარტამენტი სულ 1 წელია რაც ფუნქციონირებს და ჩვენ შევაჯამეთ 1 წლის შედეგები და იგი შევადარეთ წინა წლების მონაცემებს. ამ მონაცემების შეჯერებამ ცხადყო, რომ 2018 წელს ნამდვილად არის მომატებული არასრულწლოვანთა მიერ ჩადენილი დანაშაულები, მაგალითად მიმართ ჩადენილი დანაშაულებიც არის მომატებული, ასევე და ამაზე ცოტა მოგვიანებით აუცილებლად ვისაუბრებ. მაგალითად, თუ 2017 წელს 750-მდე არასრულწლოვანი იყო, რომელიც დადგინდა, რომ დადასტურდა მტკიცებულებებით, რომ დანაშაული ჩაიდინა, უკვე 2018 წელს მათი რიცხვი 900-ზე მეტია. შესაბამისად, ჩვენ გვინდოდა, რომ ეს შედეგები არსებული რეალობა გაგვეცნო არასამთავრობო სექტორისთვის, საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის, იმ სახელმწიფო სტრუქტურებისთვის, რომლებსაც ბავშვებთან მჭიდრო კომუნიკაცია აქვს და ამ კონფერენციის მიზანი და ჩვენი ამ ანგარიშის წარმოდგენის საზოგადოებისათვის იყო ის, რომ კიდევ ერთხელ დავფიქრდეთ, რა არის ამისი მიზეზები, ვეძებოთ ეს მიზეზები და ყველა ერთად ვებრძოლოთ კონკრეტულ პროცესებს. ის შეიძლება აიხსნას ამ სტატისტიკის ასეთი მატება. გარდა იმისა, რომ სტატისტიკის მატება არის, ასე ვთქვათ, ციფრებში, ძალიან საინტერესოა ასევე თავად შინაარსი. თქვენც აღნიშნეთ, რომ 78% ამ ბავშვების 78%-მა ფაქტობრივად ჩაიდინა საკუთრების წინააღმდეგ მიმართული დანაშაული. განსათვალისწინებელია ასევე ისიც, რომ ეს არის ძირითადად ქურდობა, განსაკუთრებით ეს არის მაღაზიებში ქურდობა, მაღაზიებიდან ნივთების გამოტანა და ძალიან საინტერესო ასევე ისიც, რომ ყველაზე ხშირად ბავშვები დანაშაულს ჩადიან ღამის საათებში, მაშინ როდესაც ეს ადამიანები კი ბატონო უნდა იმყოფებოდნენ სახლში ან ქუჩაში უფროსის თანხლებით როგორც წესი. ამიტომ ამ შედეგებმა ვფიქრობ, უნდა დააფიქროს აბსოლუტურად ყველა. პირველ რიგში უნდა დააფიქროს აუცილებლად მშობლები, რომლებმაც რატომ არიან ეს ადამიანები ამ დროს გარეთ, რამდენად სწორია კომუნიკაციის ის ფორმა, რომელიც მათ აქვთ ბავშვებთან, კონტროლის მექანიზმები, რომელიც ნამდვილად ჭირდება არასრულწლოვან სამასაკში. მეორე, ამ უნდა დააფიქროს ასევე ყველა სახელმწიფო უწყება, იმიტომ რომ ეს ბავშვები, რომლებიც დანაშაულს ჩადიან, მათი 80%-ზე მეტი სწავლობს საჯარო სკოლაში, 10% სწავლობს კერძო სკოლაში და მხოლოდ 10%-ია ისეთი, რომელიც საერთოდ სასწავლო პროცესში ჩართული არ არის. განსათვალისწინებელია ისიც, რომ ეს ბავშვები არიან ბავშვები, რომლებიც სკოლაში სწავლობენ ან საშუალოდ, ან საშუალოზე დაბლა და ხშირად აცდენენ ეს ბავშვები სკოლაში. შეიძლება აკადემიური მოსწრება ამ ბავშვების ასე პირდაპირ პროპორციულად მაგალითად გავიჩნოთ მათზე ხელი. მე ზოგადად არ მიყვარს რაღაც სტიგმის მიწებება რაღაც ბავშვთა კონკრეტულ ჯგუფზე, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ბავშვები არიან რისკის შემცველი ბავშვები და განსათვალისწინებელია ისიც, რომ ამ ბავშვების 70-60% არ არის სკოლის შემდეგ არანაირი აქტივობით დაკავებული, არც სპორტით, არც ხელოვნებით. ანუ ბავშვი, რომელზეც მშობლებს მოდუნებული აქვთ
ყურადღება, ბავშვი, რომელიც სკოლაში კარგად არ სწავლობს, სკოლიდან გამოდის და დროს არ უთმობს გაკვეთილების მომზადებას და არ არის არანაირ აქტივობაში ჩართული, ესეთ ბავშვები ნამდვილად საჭიროა. თუ გავითვალისწინებთ ჩვენ სოციალურ ფონს, ალბათ ძალიან რთულია, რომ ჩვენ ყველა მშობელს მოვთხოვოთ, რომ მისი ბავშვი დააკავოს სპორტით, ან სხვა რაიმე აქტივობით, იმიტომ რომ ეს უკვე ფუფუნების საგანია ჩვენს ქვეყანაში, არა? რაც შეეხება ამ ნაწილს, ჩვენ ამ მიმართულებასაც ვიკვლევდით, კი ბატონო, ეს ბავშვები ნამდვილად არ არიან, ყოველ შემთხვევაში მათი ძირითადი ნაწილი ისეთი ოჯახებიდან, რომელთა ეკონომიკური მდგომარეობა არის სახარბიელო, უფრო მეტიც ნაწილი არის ისეთი ოჯახებიც, სადაც დედა მამა საზღვარგარეთ გახდა იძულებული რომ წასულიყო სამუშაოდ. სოციალური პირობების რთულია. ამ ბავშვების 40%-ზე მეც აქვს თავად სამუშაო გამოცდილება და ისინი თავად არიან დაკავებულები. ამიტომ გეთანხმებით იმ ნაწილში, რომ ეხლა აქედან მოწოდება მათთვის რომ 24 საათი ბავშვებთან გაატარონ და ასე შემდეგ რთულია, მაგრამ მათი მხრიდან ალბათ მიდგომების გადახედვა ნამდვილად იქნება საჭირო. თუმცა თქვენ ამ მიდგომებზე იზრუნეთ 2018 წელს თქვენ გადაამზადეთ პოლიციის ასეულობით თანამშრომელი, რომ მათ უშუალო შეხება ქონოდათ არასრულწლოვანთან, ისინი გაცნობოდნენ ოჯახებს და აემაღლებინათ მათი ცნობიერება. ამან ვერ გამოიღო ხომ ვერანაირი შედეგი. ჩვენ რამდენიმე მიმართულებით გადავდგით ნაბიჯი. პირველი ეს არის გაუნძებელთა, ასევე პატრულ ინსპექტორთა გადამზადება, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრო არის ბოლო რგოლი, რომელსაც ბავშვი უნდა ეჯახებოდეს და მე მგონი ამ ნაწილში ყველანი ვთანხმდებით. თუმცა გარდა უკვე მომხდარ დანაშაულზე რეაგირებისა, თქვენ იცით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო მარწესრიგის ოფიცრის ინსტიტუტის დანერგვა. კი ბატონო, ჯერ მხოლოდ ვაკეში ყავს, თუმცა წლის ბოლომდე ალბათ თბილისის ყველა რაიონში გვეყოლება და თბილისი არის ზუსტად ის ქალაქი, სადაც ყველაზე მეტად არის გავრცელებული არასრულწლოვანთა მიერ ჩადენილი დანაშაულები. ეს ადამიანები ზუსტად იმისთვის არიან მოწოდებულნი, რომ იმუშაონ არასრულწლოვანებთან, რომლებიც ბევრ დროს ატარებენ ქუჩაში. იმუშაონ არასრულწლოვნების მშობლებთან და სამინისტრო ოჯახი ყველა ერთად უნდა ჩაესწროს. აი როგორია, აი თუნდაც ამ გადამზადების შემდეგ. არის უწყებებს შორის, არასამთავრობო სექტორს შორის ძალიან კოორდინირებული მუშაობა, რაშიც აქტიურად უნდა ჩაერთონ ასევე თავად ბავშვის მშობლები. დიახ, იმიტომ რომ აი ერთი მნიშვნელოვანი მომენტია აქ, როდესაც თქვათ საუბარია ასეთ მოზარდზე, რომელიც ძირითად დროს ატარებს ქუჩაში, რომელსაც არ აქვს კომუნიკაცია მშობელთან და არ იზრდება, თქვათ, შესაბამის გარემოში, რომელიც თქვათ უნდა იყოს როგორც წესი, თქვათ, მოზარდის გარემო, სოციუმი და ატმოსფერო, ის ყოველთვის უფრო ჩაკეტილია და ალბათ ესეც ართულებს კომუნიკაციას შესაბამის უწყებებთან. აი, გადამზადების შემდეგ, თუნდაც, რომელიც გაიარეს თქვენმა თანამშრომლებმა, ეს პრობლემა შედარებით თქვათ მოიხსნა, იმიტომ რომ მაინც ახლა პოლიციელის ფორმაში როცა მოდის ადამიანი, ის ბავშვი აუცილებლად გაურბის მას, ხომ ასეა? კი, გადამზადებული იქნება ის თუ არა? რა თქმა უნდა, პოლიციასთან ურთიერთობა არ უყვარს, არავის მით უმეტეს თუ მას დანაშაული აქვს ჩადენილი, მისთვის ეს არ არის თავისთავად ცხადია სასიამოვნო. მთავარი ჩემი აზრით, რაც ჩვენ გვჭირდება, ეს არის სერვისები, რომლებშიც ჩაერთვებიან ბავშვები და არა მაშინ, როცა მან უკვე დანაშაული ჩაიდინა, არამედ ასეთი ბავშვები, რომლებიც რისკის ჯგუფის შეიძლება მივაკუთვნოთ, დროზე უნდა ამოვიცნოთ ჩვენ ყველამ, პედაგოგმაც, პოლიციის მუშაკმაც, რომელიც ადგილზე პატრულირებს, მანდატურმა, რომელიც სკოლაში ამ მშობელმა და ის ყველა ჩვენგანი დროულად უნდა შევეცადოთ იმას, რომ ბავშვი ჩაერთოს სერვისებში. თუმცა ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ არსებობს ასევე სერვისების ნაკლებობაც და მე ვფიქრობ, რომ 2019 წელი უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი წელი, როცა ჩვენ ასეთ სერვისები უნდა განვავითაროთ და უკვე რაც რუსთავში არის ამ სერვისებს გულისხმობთ, მე გულისხმობ, რომ იქ გადამზადდა ყველა პერსონალი, ვისაც კონტაქტი აქვს არასრულწლოვანთან იქნება ეს მოსამართლე, ადვოკატი და ასე შემდეგ. ანუ არ იგულისხმება მხოლოდ გადამზადებული პროფესიონალი, აქ იგულისხმება სერვისი. ანუ ბავშვი უნდა შეფასდეს. ბავშვს აქვს თავისი ინტერესები. აი ეს ინტერესი რა არის ამ ბავშვის, აუცილებლად ეს უნდა შეაფასოს პროფესიონალმა და გამორიცხულია თუ ჩვენ ბავშვს სწორად დავინახავთ და მის საჭიროებებს. გამორიცხულია, რომ მისი სწორად შეფასებისა და სწორ სერვისში ჩართვის შემთხვევაში მას არ შეუცვალოთ მიმართულება. რა თქმა უნდა, გვაქვს დღეს საქართველოში, რომ ასე თვალყური ვადევნოთ ყველა არასრულწლოვანს, ვინც ქალაქ თბილისში ცხოვრობს. დღეს მდგომარეობით გვაქვს ესეთი მოცემულობა, მომზადებულია დოკუმენტი, რომელიც შეეხება არა მხოლოდ 14-დან 18 წლამდე ასაკის ბავშვებს, ანუ ესენი არიან ბავშვები, რომლებიც უკვე პასუხს აგებენ კანონის წინაშე დანაშაულისათვის, არამედ ასევე 14 წლამდე ბავშვებს, რომლებიც სამწუხაროდ დღეს არც თუ ისე იშვიათად ჩადიან ხოლმე დანაშაულში. ეს შემთხვევაში იციან, რომ მათ ამისთვის პასუხი არ მოეთხოვება.
და ამას იყენებენ. 14 წლამდე ბრჭყალებში ეპატიებად ჩადენილი დანაშაულის შესახებ ჩვენ ყავს სამწუხაროდ ბავშვები, რომლებსაც ათეულობით ეპიზოდი აქვს ჩადენილი და როდესაც პოლიცია მათთან მიდის, ეუბნება, რომ იცით რა, მე ვიცი, რომ პასუხისმგებლობა არ დამეკისრება და 14 წლის რომ გავხვდები, შევწყვეტ დანაშაულებრივი ქმედების ჩადენას. თუმცა სამწუხარო არის ის, რომ ვეღარ წყვეტ შემდეგ დანაშაულის ჩადენას და იგი აუცილებლად ეჯახება უკვე შემდგომ სამართალდამცავ სისტემას. სწორედ 14 წლამდე ბავშვებისთვის ან კანონის შეცვლას, ან გამკაცრებას რაღაც რეგულაციების, არ ვიცი. არა, კანონის შეცვლა, თქვენ გახსოვთ, რომ იყო ქვეყანაში პერიოდი, როდესაც ეს პასუხისმგებლობის ასაკი იყო დაწეული. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან უკან გადადგმული ნაბიჯი, ამ ნორმამ ფაქტობრივად ვერ იმუშავა, რის გამოც პასუხისმგებლობის ასაკმა ისევ აიწია 14 წლამდე. პასუხისმგებლობის დაწევაში ნამდვილად არ არის გამოსავალი, არც დამძიმებაში, იმიტომ რომ ბავშვი, რომელიც გამოდის ციხიდან, ის უკეთესად რესოციალიზებული ვერ იქნება და ეს უნდა იყოს ალბათ უკიდურესი ზომა, როდესაც ჩვენ ვიტყვით, რომ ბავშვი უნდა მოხვდეს სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში. ამიტომ სასჯელების გამკაცრება ბავშვების მიმართ, სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობის დაწევა ეს იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი, მაშინ როცა ჩვენ უკვე კანონმდებლობის კუთხით ძალიან კარგად ვართ, უბრალოდ ამას უკან უნდა მოყვეს ქმედითი ნაბიჯები ყველა უწყების. სწორ აქცენტი გააკეთეთ. მე ჩემ ცხოვრების მანძილზე მქონდა შესაძლებლობა, რომ საკმაოდ ხშირად ყოფილიყავი როგორც ქალთა, ისე კაცთა ციხეებში და ასევე ავჭალის კოლონიაში რამდენჯერმე მქონდა და მე მივხვდი, რომ ეს არის ყველაზე რთული სეგმენტი, ყველაზე სენსიტიური, ყველაზე რთულად მისადგომი ადამიანები არიან, არასრულწლოვნები, რომლებსაც ჯერ ფსიქიკა ბოლომდე ჩამოყალიბებული არ აქვს და ისინი უფრო აგრესიულები არიან, ვიდრე რომ შემდგომში უკვე ზრდასრული ადამიანები. ამიტომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია მათთან ურთიერთობა და მათთან მიდგომა, იმიტომ რომ რაღაცა ინტერესი თუ არ გაუღვივეთ, რაღაც კონკრეტული საგმისადმე თუ არ გენდო და მერე რასაც მოახმარს იმ ენერგიას და იმ ძალას, რომელსაც აკეთებს. ამიტომ საზოგადოების კუთხე მე აი სკოლაში როცა ვმუშაობდი და ვხედავდი რთულად აღსასწრელ ბავშვებს, მე ხვდებოდი იმათი შემდგომი პერსპექტივა რა იყო, მაგრამ აი შუამავალი რგოლია ალბათ გასაძლიერებელი იგივე ოჯახით, იგივე მანდატურით, რომელიც სკოლაში სიცელქიდან კოლონიამდე რაღაცა რეაბილიტაცია შეძლებს, რომ აქედან იმ უკიდურესობაში არ მოხდეს. კი ბატონო, და მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო ასევე საზოგადოების როლი აი ამ ყველაფერში. აი მე როგორც გითხარით, არც თუ ისე იშვიათია შემთხვევები, როდესაც ბავშვები მაღაზიებში ჩადიან ქურდობას. თქვენ იცით, რომ არსებობს განრიდება მედიაციის მექანიზმი, რომელიც გულისხმობს სასამართლოს გვერდის ავლით ბავშვისათვის გარკვეული ვალდებულებების დაკისრებას. და ჩვენ არც თუ ისე იშვიათად ვთავაზობთ ხოლმე მაგალითად იგივე მაღაზიებს, რომ მოდით ბავშვი, რომელმაც დანაშაული ჩაიდინა, განრიდების ერთ-ერთ პირობად განვუსაზღვროთ ამავე მაღაზიაში მაგალითად დასაქმება. რათა მან თავად დაინახოს, როგორ მუშაობს იქ არსებული პერსონალი, რამხელა შრომადებს ამ კონსულტანტებში, რომლებსაც როგორც წესი მაღაზიის დანაკლისი აწვებათ ხოლმე მხრებზე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მაინც და მაინც დიდი აქტივობა ამ ადამიანების მხრიდან არ მოდის, უფრო მეტიც ამ პროცესში არ ერთვებიან, არ ენდობიან. არის სადღაც ლოგიკა, რომ უნდობლობა არსებობს, თუმცა მათაც ალბათ თავიანთი წვლილი ამაში უნდა შეიტანონ და საზოგადოების მხარდაჭერა თუნდაც ამ ბავშვებს აუცილებლად სჭირდებათ, იმიტომ რომ განრიდება ყოველთვის გულისხმობს მისთვის გარკვეული ვალდებულებების დაკისრებას და ამ ვალდებულებების მოხდა ყოველთვის შეუძლებელია საჯარო სტრუქტურაში და კერძო სექტორიც ამაში თუ მოხალისეობრივად ჩაერთვება, ეს იქნება ძალიან კარგი და ისინი ძალიან მნიშვნელოვან წვლილს შეიტანენ ნამდვილად არასრულწლოვანთა რეაბილიტაციის ლონდა ასევე წინ გადადგმულად მეჩვენება ეს ნაბიჯი, ჩვენ თუ გავითვალისწინებთ ცოტა ხნის წინ მომხდარ ფაქტებს, ეს ეხება სექსუალურ ძალადობას არასრულწლოვნებზე, თქვენ შექმენით სექსუალური მოძალადეთა ბაზა და მუდმივად ჩატარდება მონიტორინგი, ანუ გაკონტროლდებიან ის პირები, ვისაც შესაძლებლობა მიეცათ ოდესღაც რომ მათ ძალადობა ჩაედიან და ახლა ისინი მუდმივად იქნებიან მეთვალყურეობის ქვეშ. კი ბატონო, ჩვენს მიერ ორი კანონპროექტი არის წარდგენილი უკვე მთავრობაზე არის ეს კანონპროექტი. ერთი გულისხმობს სისხლისამართლის პროცესში ცვლილებებს, რომლითაც მკაცრდება პასუხისმგებლობა იმ პირების მიმართ, რომლებიც არასრულწლოვნების მიმართ სექსუალურ ძალადობას ჩაიდენენ, მაგალითად არასრულწლოვნის გაუპატიურება მიუხედავად იმისა, რა ასაკის იქნება არასრულწლოვანი 5 წლის თუ 17 წლის, ერთ-ერთ სასჯელად გაითვალისწინებს უვადო თავისუფლების აღკვეთას. ასევე სხვა ცვლილებებია, რომლებიც ასევე
პასუხისმგებლობის დამძიმებას გულისხმობს და ასევე მომზადდა ცალკე კანონი, რომელიც გულისხმობს სექსუალური მოძალადეებისათვის გარკვეული უფლებების ჩამორთმევას და ასევე ბაზის შექმნას. უფლებების ჩამორთმევაში იგულისხმება რა? მას არ ექნება უფლება იმუშაოს საგანმანათლებლო დაწესებულებაში, იმ დაწესებულებაში, სადაც ბავშვები არიან ან სასწავლებლად ან სხვა აქტივობების შესრულების მიზნით. მათ არ ექნებათ ასევე უფლება, რომ მიუახლოვდნენ იმ დაწესებულებებს და სასამართლო უნდა აუკრძალოს, სადაც ბავშვები იმყოფებიან, რათა, ესე ვთქვათ, თავიდან ავიცილოთ მათი მხრიდან განმეორებით დანაშაული. შეეხება ბაზას. ამ ბაზაში მოხვდებიან ადამიანები, რომლებიც უკვე სასამართლოები არიან სექსუალური ძალადობისათვის. თქვენ ყველას ჩვენ გვახსოვს სამწუხაროდ გორის ინციდენტი, სადაც პირი ზუსტად ამ ტიპის ქმედებებისთვის იყო წარსულში სასამართლოები და მისი მხრიდან სწორედ იგივე ხასიათის დანაშაულის ჩადენა მოხდა და ამგვარი ბაზის არსებობის პირობებში ჩვენ გვექნება საშუალება ვაკონტროლოთ ეს ადამიანები სად გადაადგილდებიან, სად მუშაობენ, სად მოძრაობენ, რაც პრევენციას თავისთავად ცხადია შეუწყობს. ეს ესეთი რთული თემა, მე მგონი აქ საზოგადოებამაც უნდა იმსჯელოს. მაგალითად მე მიმაჩნია, რომ ესეთი ადამიანის გაკონტროლება ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ ქუჩაში, ამიტომ ეს სამუდამო პატიმრობა მე მგონი დამსახურებულად ეკუთვნით ასეთ ადამიანებს, რომელიც არასრულწლოვნებზე ძალადობენ. გეთანხმებით, უბრალოდ არასრულწლოვანი სექსუალური ძალადობის რამდენიმე მუხლი არსებობს თავისი სიმძიმიდან გამომდინარე, მაგალითად არასრულწლოვნის მიმართ სექსუალური ძალადობა ასევე 16 წლამდე პირთან ნებაყოფლობითი სქესობრივი კავშირი. ნუ ცალკე თემაა, რამდენად შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ 9, 8, 10 წლის ბავშვის ნებაყოფლობით თანხმობაზე, მაშინ როცა მას მინიმალური განათლება არ აქვს იმისათვის არ იცის რას აკეთებს, თუმცა ნუ რა თქმა უნდა სასჯელები დიფერენცირდება იმის მიხედვით, ეს არის ძალადობრივი, ეს არის არაძალადობრივი დანაშაული თუ ასე შემდეგ. როგორც ერთი მოქალაქე მივესალმები მაქსიმალურ სასჯელს სწორედ აი ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტის დირექტორი კალბტონი ლონდა თოლორაია. ჩვენ რა თქმა უნდა კიდევ ძალიან ბევრი შეკითხვა გვაქვს ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა იმედი რომ თავარზე მაინც ვისაუბრეთ და იმედია რომ აი ეს პრევენციული ღონისძიებების ვთქვათ კომპლექსური ხედვა და გეგმები რომელიც თქვენ გაგაჩნიათ რაღაცნაირად მცირე დიდ მაინც შეამცირებს დანაშაულების იმ პროცენტულობას და იმ სტატისტიკას რომელიც ჩვენ უკვე მაყურებელს დასაწყისში გავაცანით. დიდი მადლობა მობრძანების